მადლობა სტუმრობისთვის პირველში ფაიზერის სანდოვაზე გვითხარით მეტი, რადგან თავად იყავით ამ კომპანიის ნაწილი და თქვენგან მოსმენილი ეს ინფორმაცია არის ზოგადად საინტერესო. ფაიზერის ზოგადად კომპანიის თუ ამ კონკრეტული ვაქცინის? ორივეზე შეგძლიათ თქვათ. ფაიზერი გლობალურად ნომერ პირველი ფარმაცევტული კომპანია არის, ანუ ყველაზე მსხვილი კომპანია არის და ფაიზერს აქვს უამრავი ისეთი ცნობილი მედიკამენტები, რომელზეც აი თქვენი წინა რესპონდენტი საუბრობდა, მაგალითად იგივე ვიაგრა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ცნობილი მედიკამენტი იყო ფაიზერის, თუმცა ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს სხვადასხვა სახის ვაქცინებიც და მედიკამენტებიც, რომელსაც საქართველოს მოსახლეობა კარგად იცნობს. ამიტომ ფაიზერის ხარისხში და არც ერთი სხვა კომპანიის ხარისხში გარდა რუსულის და ჩინურის მე ეჭვს ვერ შევიტანდი. ვისაუბროთ ვაქცინაციის ტემპებზე. ვხედავთ თუ არა დღეს ვაქცინაციის ნელი ტემპის გამო ამ პროცესის ჩავარდნის საფრთხეს, თუ ეს მაინც შეიძლება იყოს გაზვიადებული შეფასება? აი მაშინ როცა მაინც მიხარია სიმართლე რომ ვთქვა, რომ თუ არჩევანის საშუალება არის ორი ტიპის ვაქცინა, თუნდაც მცირე რაოდენობის არის ქვეყანა. სამწუხაროდ ეს პროცესი ისე და ჩავარდნილია, უკვე კარგახანია, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვნახეთ რომ სწორად მართავდნენ თვითონ მთლიანად პროცესს. უამრავმა ქვეყანამ ვნახეთ რომ წინასწარ დაიწყო მოსახლეობის ინფორმირება იმის შესახებ, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ვაქცინა. მანამდეც კი სანამ ვაქცინა შემოვიდოდა ჩვენთან, ეს სამუშაო არ ჩატარებულა და არ მიმდინარეობს არც ახლა. სამწუხაროდ ახლა ანტივაქსერული მოძრაობები არამხოლოდ საქართველოში, გლობალურად ძალიან მოძლიერდნენ და მით უმეტეს საქართველოში ამ ფონზე, როდესაც კოვიდის მართვა იყო სრულიად ქაოტური და როდესაც ვაქცინები გვექნებოდა თუ არ გვექნებოდა ბოლო წუთამდე არ ვიცოდით და ისიც ბოლო წუთას მეგობრებმა UNICEF-ის სახით რაღაც ჟესტის სახით მოგვაწოდეს რაღაცა რაოდენობა ვაქცინის. ახლა ვაქცინა და თქვით კიდევაც რომ მე ვაქცინების მიმართულებას ხელმძღვანელობდი, არა ვარ მე, არა მაქვს მე სამედიცინო განათლება, მაგრამ ნუ მუშაობდი იმ კომპანიაში. ლოგისტიკა როგორ ხდება, განაწილება, ინფრასტრუქტურით მომზადება, ბევრი დეტალი აქ ამ პროცესს გარდა სამედიცინო. კი ბატონო, ანუ ფაიზერის ვაქცინაზე როდესაც ლაპარაკობდნენ რომ ჩვენ არ გვაქვს მაცივრები, ფაიზერს ჰქონდა თვითონ ფაიზერის ვაქცინა თვითონ პატარა მაცივარში ჩამოდის, ანუ ისეთ კომპაქტურად არის ეს, რომ არანაირი მაცივარი მას არ ჭირდებოდა, ეს ინახებოდა 30 დღე და შეიძლებოდა ამ ვაქცინის თავისუფლად შემოტანა, თუ ამ 50 დღეში უნდა ათვისებულიყო. ამ 30 დღეში ან ვაქცინას რო გაიკეთებ, შემდეგი ვაქცინა უნდა გაკეთდეს დაახლოებით 5-6 კვირის მანძილზე. შესაბამისად ის თავისი მოწყობილობა, კი ბატონო, ამ ეს პრობლემა არ იყო. ამიტომ ის დრო რაც დავკარგეთ იმის დახილში, რომ ჩვენ მაცივრები გვაქვს, არ გვაქვს და ვარყევდით ზოგადად რა ხდებოდა ამ ფაიზერთან მიმართებაში, ეს დაკარგული დრო იყო. პარალელურად არ მიმდინარეობდა არანაირი ინფორმირება. ანუ თქვენ გახსოვთ რამე სოციალური რეკლამა ვაქცინაციის მნიშვნელობაზე? სხვათა შორის აი კურაციოს კვლევრების დასკვნაშიც იყო ამაზე, რომ რგოლი მაინც გვენახა ვაქცინაციის. ძალიან მნიშვნელოვანია ჯგუფებთან მუშაობა, ახსნა, მით უმეტეს როდესაც გვაქვს ეს პრობლემა, რომ ანტივაქსერული მოძრაობა საკმაოდ გაძლიერებულია საქართველოში, ამ მიმართულებით მთლიანად ჯგუფი, მთელი ჯანდაცვის სამინისტრო უნდა მუშაობდეს. ხო, თქვენი წინა რესპონდენტი ძახდა, რომ რა ქნან ჯანდაცვის სამინისტრომ და რა თქვია რა ქნან, აბა მე ვქნა ჯანდაცვის სამინისტროს მოვალეობა არის, რომ მოსახლეობის ინფორმირება მაინც მოახდინოს ელემენტარული სხვა თუ არაფერი. ახლა კოვიდის მართვა ბოდიში და ჩააფლავეს. მინისტრმა თქვა, რომ აი ბრენდირებული კამპანია, ვიდრე არ გვეცოდინებოდა როდის რა ბრენდი შემოდის, არ იქნებოდა ეს აგრესიული კამპანია მიზან მიმართულიო. რა მნიშვნელობა აქვს რა ბრენდის შემოდის? აქ ბრენდის გაპიარებაზე ხო არ იყო ლაპარაკი? აქ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ვაქცინა რატო არის მნიშვნელოვანი, ის უნდა აგვეხსნა მოსახლეობისთვის. ის კი არა ფაიზერია უკეთესი, ასტრაზენეკა, ჯონსონი თუ რა? ამიტომ არის აუცილებელი. ზოგადად ვაქცინაცია რატომ არის აუცილებელი და ამ შემთხვევაში ამისთანა სერიოზულ ვირუსთან აქვს პრობლემა? ამ შემთხვევაში რატო იყო მნიშვნელოვანი საქართველოსთვის ამ ვაქცინის შემოტანა და შემდეგ უკვე გაკეთება? ეს უნდა აეხსნა ჯანდაცვის სამინისტროს. ახლა დავიწყებ, მაგრამ დავამთავრებ. კოვიდის თვითონ მართვა ვნახეთ, რომ იყო კატასტროფული. ვაქცინის შემოტანაზე ვნახეთ, რომ აი ძალიან ურთულესი პერიოდი გავიარეთ, იმიტომ რომ ზოგადად არ ვიცოდით ვაქცინა შემოვიდოდა არ შემოვიდოდა და ჩვენ რასაც ვისმენდით იყო ეს სამი ადამიანი, რომელიც ხან წევლი და ეკრანიდან
ხან და ხან რაღაც საშინელებებს გეუბნებოდა და იმის ნაცვლად რომ მიმდინარეობდა ეს დადებითი PR კამპანია და აუხსნათ მოსახლეობას რამ ხელა მნიშვნელობა აქვს ვაქცინაციას ჩვენ მთელი ეს დრო დავხარჯეთ იმაში რომ ანუ პოლიტიკაში გადავიტანეთ ეს ყველაფერი დავიწყეთ ყველა ლანძღვა ერთმანეთის და სამწუხაროდ ფაქტიურად მივიღეთ ის რომ მოსახლეობა დაზარალდა ყველაზე ძალიან სხვა თეში არის კურაციოს მკვლევარების მოსაზრებაში რომელიც დღეს წაუკითხე მაყურებელს იქ იყო ამ თემაზე რომ ზეპარტიული ერთობის მაგალითი ვერ გახდა ეს და სახელმწიფოს იმედად ყოფნა არ იყო საკმარისი ანუ რა შეიძლება და გაკეთებულიყო ან ზეპარტიული ერთობის მაგალითები რომ გქონდეს ამისთვის რა უნდა გაკეთდეს თუ იმდენად მაღალია ზოგადად პოლიტიკური პოლარიზაციის ხარისხი რომ ამ მიმართულებითაც წარმოუდგენელია რა იმედად ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენ პირველ რიგში არ ვფიქრობთ ჩვენ მოსახლეობას რა უნდა ეს უნდა იყოს ნებისმიერი პოლიტიკოსისთვის მამოძრავებელი ანუ სტიმული რისთვისა ვარ ჩვენ პოლიტიკაში იმიტომ რომ ჩვენ ხომ მოსახლეობაზე უნდა ვიზრუნოთ და ამ შემთხვევაში როდესაც ხედავთ რომ ვერ უმკლავდებით ხალხნო თქვით გვითხარით რომ დახმარება გვჭირდება ვერ ვაკეთებთ მე საქართველოს ვიცხოვრობ ფაიზერის ყოფილი წარმომადგენელი ვიყავი ამ მიმართულებაზე ვმუშაობდი ვინმე მოსულიყო და ეთქვა იქნებ დაგვეხმარო ფაიზერთან ურთიერთობაში ან გაგვიყვანო კონტაქტზე ანუ ამ შემთხვევაში ყველანაირ პოლიტიკას გადავდებდი და დავეხმარებოდი, იმიტომ რომ საქართველოს ეკონომიკა ჩვენი ანუ ნორმალურ სტაბილურ ცხოვრებასთან დაბრუნება, ანუ ყველაფერი იყო დამოკიდებული იმაზე, როდის შემოვიდა და ვაქცინა. ძალიან დაგვაგვიანდა, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც ხედავ, გადაწონა ისევ პოლიტიკურმა პრეფერენციებმა და საბოლოო ჯამში მოსახლეობა დარჩა წაგებული.